მოგესალმებით, შემოძვირფასებო, დილა თენდება თუ არა, ინტუჩი ახალ ამბებს ვრთავთ ეხლაც. ზელენსკი ლაპარაკობს გუშინაც, უყურე ვიტირე ისეთი ამბავი იყო, სამშობიარო რო დაბომბეს, ალბათ ნახეთ კადრები, რა სამწუხაროა, როდის უნდა დამთავრდეს ეს ყველაფერი, ღმერთო არ ვიცი, დამთავრდეს მალე, ძალიან მალე, რაც შეიძლება მალე, უკვე აღარ შეგვიძლია ამდენი ტირილით და ამდენი დარდით. მე მაინც ვიღებ ვიდეოებს, იმიტომ რომ ვიცი, რომ თქვენც ცუდად ახართ, შემოთბილებო და მინდა, რომ რაღაცნაირად გაგამხნეოთ თქვენც, თორე ზოგჯერ არ მაქვს ხოლმე ვიდეოს გადაღების თავიც, მართლა არ მაქვს ხოლმე, მაგრამ ჩემ თავს ძალას ვატანო, რომ მე თვითონაც ძალიან ბევრი არ ვიფიქრო მერე და თქვენც ვინც მელოდებით მოვიდეთ თქვენთან და რაღაცნაირად გაგამხნეოთ. იმედი ვიქონიოთ, რომ დამთავრდება მალე, მაგრამ რა ვიცი, ყოველდღე ამას ვიძახით და გრძელდება და გრძელდება, ეს ძალიან სამწუხაროა, ნამდვილად, ნამდვილად. ეხლა ჩემოთბილებო, რა ხდება ჩემსკენ, რა სიახლეა, ნახეთ რა მაქვს. ყავის აპარატი, ნესკაფეს ყავის აპარატი გუშინ მივიღე საჩუქრად, უღრმესი მადლობა პირველ რიგში იმ გოგოს, ვინც ეს საჩუქარი გამომიგზავნა და გამახარა უზომოდ. ჩემო კარგო, დიდი მადლობა და ღმერთმა მოგცეს იმდენი, რომ ყოველთვის შენთვისაც გქონდეს საჭირო, რაც არის ყველაფერი და შეგეძლოს, რომ სხვაც ყოველთვის გაახარო. ძალიან გახარებული ვარ, ძალიან მიხარია მართლა და მოდი ახლა მე და თქვენ ერთად დავტესტოთ. ეს ცოტა აი ესე ეხსნება უკან. გუშინ ჩავასხი წყალი და მოდი გამოვცვი ახლა ამ წყალს. და ახალი წყალი ჩავასხად პირველ რიგში. ეს შევაერთოთ. ჩამოვაკავოთ. ესე. ეს არის ყავის კაფსულები, რომელიც გამომიგზავნა თვითონ, მაგრამ აქაც იყიდება, ანუ გამოწერით საიტი არის, სადაც მივწერე და არის კაფსულები, იყიდება მაღაზიებში, არ არის, ნახეთ რა საყვარელი, მაღაზიებში არ არის, მაგრამ გამოწერი შემიძლია რა და სულ სხვადასხვანაირები არის. ეს არის ლატე, ესეთი ბუთხუზა კაფსულებია. ეხლა ამას პირველ რიგში ეს უნდა მაღლა აღწიოთ, ჩე მე ეს უნდა გამოვწიოთ. ესეთი უჯრასავით აქვს ჩესადები, ამას თავისი თვით კაცუნით ჯდება. მას დავაფარებთ. აქ აქვს რაოდენობა, ანუ უნდა მიუთითო რაოდენობა წყალი რამდენი წამოვიდა. ანუ ეს კაფსულები, ეს რაც არის, ხო, 180 მილიგრამს საკეთებს ერთი ცალი კაფსულა. ანუ ეს არის ლატე, ძიანია და მაგიტო, თორე მე მგონი სხვები ცოტა ნაკლებს აკეთებს სხვა კაფსულებში. ზუსტად ჯერ მეც არ ვიცი თბილებო, ერთი სიტყვით ახლა ვსწავლობ. მე აქ კნოპკა, რომელსაც უნდა დავაწვით, ესე და ჩავრთოთ, რომ გამწვანდება.
აი, ნახეთ ძვირფასებო გამწვანდა ეს ადგილი. შესართველი. ეხლა ამას კარგად დავაყენებ. ეხლა ამას გადმოუწევთ ცხელზე, რომ ცხელი წამოდის. და მოდის ალა. თითონა გამართო. ეს ერთი ჭიქა. ეხლა გავაკეთოთ გიასაც. გიასაც გავაკეთოთ. აუწიო ისე, ესე უნდა გადმოვიღო. ისე. ჩავთვით. ძალიან მიხარია. მეტი არ შეიძლება ისე. ეს მეორე. ესენი შევინახოთ. რა თქმა უნდა, კიდე გამომიგზავნა ტბილეური ძვირფასებო. ესენი გახსნეს ბავშვებმა და ჩვენც ამას შევჭამდა. კიდე ულამაზესი ყავის ჭიქები, აი ამასაც გაჩვენებთ. ეს ერთი. ესეთი თეთრი და ეს არის ყავის ფერი და ნახეთ ჩემ საშაქრესთან როგორ მიდის თითქოს მაგის ნაბორი. ზუსტად ეს იგი ერთი ერთი არის თითქოს მაგისი. ისე მაგრა უხდე. კარგი ხა. გადავიტანოთ მაგიდაზე ჩვენი ყავა და დავიწყოთ. რა მოდი გია. მოვედი ძვირფასებო, მოვედი და აი ესეთი შოკოლადი გვაქვს კიდე ნახეთ. გუშინ გავხსენი. ძალიან ამაზი შეფუთვა ქონდა. გარდა ქონდა ქაღალდი, კიდე ქონდა ეს ბანტი. აი, ხობა. ესეთი. ხო და აი ესეთი ორი მიანია სათული. ერთი სიტყვით. გამომგზავნილს დიდი მადლობა. ხო, ძალიან გამახარ. ერთი კოზი შაქარი ჩავყარეთ. მოგვისწრო შაქარი გაძვიდე და თქვი. ხო. შაქარზე რა ამბავი არა თბილებო. დიდი ამბები ხდება და ტვილი პანიკა, ტვილი. ორი ცალი მე უკვე გავსინჯე ძვირფასებო, ზანგემრიელი შოკოლადი არის და ეხა წავიჩება გავსინჯოთ. სხვადასხვა შოკოლადები. ძანგემრიელია. ხავა. ერთხელ დავლიე კაფეში მე იმით მოდუღებული აპარატით, ისე არ მომეწონა, ისეთი მწარე იყო. ძალიან გამიმრიელია. ეს არ ძალიან გამიმრიელია. შენაგამო, თორე ამათი. ჯეიელობით აქ. მაღაზიებში ესე მასიურად არ იყიდება ეს კაფსულები, იმიტომ რომ
არის რა ვიცი მოდაში ეს კაფეტრული ყავები იმდენად საქართველოში. А შენ მოდის. მაგრამ ალბათ ნელა შემოვა. ბემდელია ძალიან. თურქული ყავასაც ჯობია, უფრო მომეწონა. და ძალიან გიმრიელი. ესეთი სიხარულით სავსე დღე მაქვს, ვერ ფასდება. თუმცა გულს მიკლავს ეს უმირო გრძელდება და გუშინ ისეთ ადრებს უყურებ ეხმის მე გოგოები რომ გამოყავდოთ იმსახშობიერო და რომელიც დაბომბეს რუტი რუტი ძალიან რთული ძალიან რთულისაც ქენია ეს კაცები ნახეგია. Ну, всё, там тавдеба. Колапес ангрева, колапес. Зеленский мартас амбовда, ахла и самшубия, რომ რა დაუშავოთ. ეს უკვე არის მართლა ფაშიზმი არის რა და არ ვიცი, ეს ძალიან დიდი სისასტიკია ახლა. არ ვიცი რა გული არა აქვს მაგ ადამიანს, თორე გული დამეწვა. იმ ხელა მუცელი ქონდა თავის თავი გამიწიასჭირებია უკვე მე იმშობიაროს ხოლმე ხო და ნასიკებით გამოყავდათ ის დაბომბილი სამშობიარო და ამ ხელა მუცელი თქო საშინელი ლაპარაკიც არ მინდა რა. არა რა, ხო, ძალიან მეტი არის. ესე იგი ისეთი ლამაზ-ლამაზები არის. არ ვიცი რომელი ავიღო. ეს რძიანია. მოდი აბა შავ შოკოლადი აქვს. მოთნელი დამატია გემდი. დამემდიელია. ძალიან ლამაზი შეფუთვა ქონდა. ეს ბანტი და წითელ ქაღალდში იყო შეფუთვა. ძალიან ლამაზი იყო გარეთ. სურათი ძალიან მომეწონა. ხო, ეს სურათიც. ძალიან უისია მომი კარგი იყო. და ისეთ დონეზე არის, ძალიან ცხელი არ არის, ხოგია. ეგრევე შეიძლება უკვე დაიწყო დალევა. ხო, ეგრევე შეიძლება დაიწყო დალევა რა. 100 გრადუსზე არ ატუხებს. ხო, პირი დაიწყო. მარტო პირის დაწვა კი არა, მე ვფიქრობ, რომ საერთოდ 100 გრადუსზე ყველაფერი კვდება რო იტყვიან რა. ალბათ ყავის მარცვალიც ეკდება და თან ისეთი მალე მოდის. ლიმონიც ეკდება ყველაფერი. საერთოდ მაგასაც როგორ ასწრებს დია? მაშინვე მოდის რა. ჩაყრიცო რა. ჩათოთო რა ხო მოდის ეგრევე ცხელი და. ეკნება ის ტენი. ვიღაცაცა გამურის ზრაბად. ხო, ძალიან საყვარელი რაღაცა არის ეს სიტუაცია და გუშინ მოვიწიე მე ინტერნეტში უკვე ჯგუფი კი არა ხო რა საიტი არის საიდანაც შემიძლია გამოვიწიე ალბათ ფინიშია რა ეგ საიტი და გულში თუ გზავნითო ყველანაირი კაფსულები აქვს ამის ვაჩვენ ყველანაირი კაფსულები
Ara chvenebia. Ara. Ai. Ხო, აქვს კიდე ჩაი, შოკოლადი, კაკაო, აი ესეთი კაფსულები ნახე. ეს უნდა ჩადო? შიგნით. ხო, ეს უნდა ჩადო. არა, არა, თვითონ ახურეტავს რაღაცნაირად ესე ჩახურეტავს და ჩავაითა წყალი და წამოვა მე აი აქეთან ჩამოვდის. ქვიშიდან. და არ მიხარია. ომის ნაცვლად ადამიანმა ესეთი რაღაცეები გააკეთოს. ადამიანებს სიკეთე მოუტანოს, სიხარული მიანიჭოს, კიდაც ესეთი აპარატური შექმნით და ბევრი რაღაც საქმის გაკეთებით. აი რა ეს განადგურება რა მოაქვს, აი ვინ არის მანდ გამარჯვებული ამიხსენით რა. გამარჯვებული ომში მე არ მიმაჩნია რომ რომელიმე მხარე არის გამარჯვებული. ომი უკვე მარცხია, ორივე მხარეს მარცხია. მორალურიც და მატერიალურიც. სხვათა შორის თუ გახსოვ ჟანა, ნაწინასწარმეტყველები არის. ძველ აღთქმაში წერია, რომ შუბებითო სახნისებად გამოჭედავენ შუბებსო და ნამგლებათო. ანუ საომარი იარაღი ბიბლიაში წერია, რომ მოვადრო, როდესაც ადამიანები საომარ იარაღს შრომის იარაღებად გამოჭედავენ. აღარ იქნება საჭირო. და ზუსტად ამ ბიბლიურ მუხლზე არის აგებული გაეროს წირო, ის არის განდაკება მამაკაც რო მოღუნული ხმალი აქვს და უროს რო ურტყავს. ხმლისგან უკვე მახვილს იმასაც ჭედავს, რა ქვია, ნამგალს. თორმა აქ ხმალს უკვე მორკალული, ანუ ბიბლიაში ჩაწერილი ეს ეპიზოდი გაეროს წინ ქანდაკებით არის გაკეთებული. და ერთი ისიც არის. უკვე რამდენი ხანია და ვერაფერს. ისიც არის, რა ქვია, მე მგონი პისტოლეტის ლულა რო ესე ბანტი არის გამოჭირისა, გამონასკული როა ცვირი. ეგეც გაეროს წინ მოდგა, ხო. ხო. ეგ არა ომს ნიშნავს, რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონ უკვე მამაკაცი რო ის დიდ უროს რო ურტყავს ხმალს. და უკვე მოღუნული აქვს, უკვე ფორმას უცვლის ამ ხმალს. მაგ ფორმაში არის ქანდაკება გამოძერწილი. ხო, დადგება ესეთი დრო გუშინო. მახვილისგან სახნისებს გამოჭედავენო და ნამგლებს. ხო, ეს უტყუარია კია, ეს წერია და ეს არასდროს არ შესრულდეს, ხო იგი არა. გუშინ ჩემ დაკასაცველი აპარაკებოდი და ვამბობთ, რომ უკვე ისეთი რაღაცები ხდება რა, შეუქცევადი პროცესები არის და გაერო უკვე ეს ორგანიზაცია რამდენი ხანია და ვერ ვამყარებთ შვიდობას. კიდე გააკეთა ეს ქანდაკება მეც ვიცი. დადგა იქ, მაგრამ ძლებია. ძლებია დგას, მაგრამ აბა შანსი რამე მაგის ისე ვომია და ისე ხალხი და ბავშვები ხოცებიან. მაგრამ ღმერთი გუშვილის, აი ღმერთი შეძლებს და იესო ამ ბოროტებას ბოლოს მოუგებს ნამდვილად. კიდევ ერთხელ დავწმუნდით ადამიანებს. ამას გააკეთეთ. კიდევ კაცობრიობა ერთხელ დაწმუნდით. აი ამ ომის ცქერით რამდენად აბსურდი არის ცივილიზებულ საზოგადოებაში ომი. რამდენად არაფრის მომტანი. არაფრისა, ხო, აი იდეაც კი არა მართლდება, რისთვისაც არის ეს ომი. აი იმდენად აბსურდია, რომ დონეცკისა და ლუგანსკის დაცვის გამო ეს პატარა ოლქების გამო მთელი ამხელა ქვეყანა მიწასთან გაასწო. აი რა შესაბამისია? ხო, რა შესაბამისია ეხლა ეს ყველა? ანუ მე რო ვიღაცამ დამიჩაგროს ბავში საბავშვო ბაღში და მთელი საბავშვო ბაღი რო დავანგრიო და ყველა რო ვცემო, აი მაგის შესაბამისი იქნება ეს სანაბიჯი? განა ეს რა დაცვა არის? ამას დაცვა ქვია? არა, რა თქმა უნდა, ეს ხო უფრო დიდი ბოროტება ჩაიდინა, ვიდრე მიზეზი ქონდა, რომ რისთვისაც მაკაცო მიუნდა და კაცო მიზეზი არის, ვერასძლებს ომის გარეშე, ვერახედავ. მოენატრა ალბათ და იმით. ხო და აი ტირანია. ტირანებს საზოგადოება თვითონ აქვს. თვითონ მისის უფლება
ქვეყანამ, რომ ასეთი ის ჩამოყალიბდა. ეხლა უკრაინაში შევარდა და რა ვიცი რა, და დავეხმაროთ ჩვენ ერთმანეთს, შემო ძვირფასებო. ეხლა დილით ცირას უყურე ჟანა. გუჩი უნდა დაუდგეთ უკრაინას. სამხედროები, მწვანე ისი მუნდირები ეცვათ და აი პოლიციისნაირი ქუდები ეფარათ. ანუ გამოსასვლელი დასაცმელი როა სამხედროს, ხო იცი, პარადზე და იმაზე აღმოზერდკან. რაღაც ჰოლია რა, სადაც რუსეთში სიმღერა სამღერია მშვიდობაზე, ეს მეომრები. ხალხიც ზის, იქა რაღაც სადგურია თუ მოსაცდიგნო და სპეცნაზი მოდის, უკვე შავებში ჩაცმული, ეს მასკებში რო არიან. და ზოგს ხელში წაუჭერენ, ზოგს ხელს ამოუგრეხავენ. აი ესე წაათრიეს უყველანი იმის გამო, რომ მაგ სიმღერას ამღეროთვენ. სამხედროები ვერონ, ხო? ანუ იმდენად არის დიქტატურა იქ გავრცელებული და ჩვენთანაც რომ აი ეს პოლიცია რო დაუდგება ხოლმე ხალხს, ხალხის მოთხოვნას საქართველოში და თითქოს ის პოლიციელი ქართული ოჯახის წევრი არ არის. მაგრამ ეს მუნდირი როაცვია უკვე იძულებით მორჩილებაში არიან და ფაქტიურად ვეღარ ახერხებენ. განა ვერ ახერხებენ სამსახურის გამო თავის ქვეყანას უპირისპირდებიან თავანთ ხალხს. რისთვისაც დავიქირავით, რისთვისაც უხდით ხელფას, რისთვისაც მუშაობენ, მთავარი ასია ვიწყდებათ, რომ საზოგადოებას უნდა მოიმსახურონ და არა ერთ ჯგუფ პატარა ისა. ხო დაიჭირეს, კიო, ხო დაიჭირეს. რამდენიმე აქტივისტი დაიჭირეს. ხო ხოშტარია და ისინი. ხო, ელენე ხოშტარია, კიო, ვლაციები დაიჭირეს. ანუ აი ეს პრობლემა საზოგადოებამ უნდა როგორღაც მოვაგვაროთ, რომ პოლიცია და სამხედრო და ყველაფერი ჩვენი ოჯახები არის და ის ლიდერიც ჩვენთვის აქ ჭირდება, რომ ჩვენ უკეთესი ცხოვრება გქონდეს. ანუ დემოკრატია არის. ვერ მაგვარებთ გია მე, აი ეგ არის პრობლემა, რომ ჩვენ ძალებს აღემატება რა. ძალა მაგატკენარი დაგიჭერე. ჩაქსავე. ხო და ესე იგი კანონი არასწორად არის გაწერილი, ხო? მე რა გავაკეთე? ადამიანს უნდა შეეძლოს. ჩვენ რა გავაკეთოთ? რა შეგვიძლია კი? ჩვენ რა შეგვიძლია? ყველამ რო ეგრე ვთქვა, მაშინ უარესობა იქნება. უნდა შეგვიძლოს. დიდი აქციებიცა ყოფილა და თვალები დასთხარეს გია, კარგი რა, ბავშვებს თვალები დასთხარეს. არა ყოფილა დიდი აქციები. ვიცი, ვიცი. ნუ ერთი წვით წინა წერილს ვერ გადავახტებით. ვერა ხო, ერთი ეგ არის რომ ვილოცოთ და დავილოცოთ. ქვეყნიერება ბოროტის ძალაუფლებაში. და რაც შეგვიძლია სიკეთე ვაკეთოთ. აი ეგ იგი. ერთმანეთს გვეჩი დაუდგეთ, ერთმანეთს დავეხმაროთ და სიკეთე ვაკეთოთ, რასაც შევძლებთ. თუნდაც ახლა უკრაინელებს დაუდგეთ გვერდში და დავეხმაროთ. ყველანაირად. აშკარად აი მარტო სიტყვით არა, ფინანსურადაც უნდა დავეხმაროთ, იმიტომ რომ ფინანსურადაც ჭირდება. მათ გულში ამოდგომა და დახმარება. ხო აი ის რა ქვია, ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს ჟანა, რომ სიტყვა ბოროტს რო ვამბობთ, რაღაც გაურკვეველ და ესეთი აბსტრაქტულ ძალაზე კი არ ვლაპარაკობთ. ღმერთმა წმინდა წერილში აშკარად დაგვანახა, რომ არსებობენ ნამდვილად პიროვნებები არიან ეს ბოროტი ძალები. სატანა ეშმაკი, რასაც უწოდეთ, ის მთავარი მოწინააღმდეგე და მასთან, რომელიც გადაიბირა ანგელოზები, დღეს ცნობილი არიან დემონებად, დემონი ბოროტი სულები, ვინც განუდგნენ ღმერთს, აშკარად ჩანს, როგორ აქტიურობენ მთელ მსოფლიოს რა დღეში ამყოფებენ, თორე თითქოს ომი არავის არ უნდა, მაგრამ აბა ვის სცენარით თამაშობს მსოფლიო? მიხდი? უნდათ ესე იგი, ხო? იმათ უნდათ კი. იმათ უნდათ ის დაამტკიცონ, რომ ღმერთი არ ვერამართავს სწორად საზოგადოებას, კაცობრიობას, ამის დანახვა უნდათ, გაიგე? ღმერთზე წინააღმდეგებიან ეს ომები, ეს კატასტროფები, ეს ყველაფერი. ადამიანს ხო ებადება? სად არის აბა ღმერთი მაშინ? ხო, ამ კითხვამდე ხომ მიდის საზოგადოება? ნუ თუ ეს არ ყოფილა. ნუ თუ ღმერთი არ ერევა, ანუ ადამიანები შეცდომაში შეყავთ აი ასეთი კატასტროფებით, ასეთი ომებით, რომ ღმერთი დაგმოსკა ადამიანმა. აა ეს მიზანია გეშმაქს, რომ ის დაადანაშაულოს სამყაროს შემოქმედი, როგორც არასწორი მმართველი და თვითონაა პრეტენზია, რომ მას ემორჩილებოდეს კაცობრიობა.
Arada ეხლა ესეთ მდგომარეობა რო არი გიაღმის როგორ ასტივაგული თითოეული ხო დაწონებული რა თამაში არა ისე რომ ჩვენ ეგრე ვერ წარმოვიდგენთ რომ ჩვენ ხო ტკივა გული მაგრამ ღმერთს ტკივა რა ვიცი ვეშევადრით ჩვენ ტკივით იმას ხო ეგრეა რა ადამიანი ღვთის ხატად არის შექმნილი რაც ნიშნავს რომ ღმერთის მსგავსი თვისებები გვაქვს ჩვენს ხო გრძნობები თავის ხატა შეფქმნა. ამ აი სიგულისმოთ რომ ფიზიკურად კი არა ვიყავართ ღმერთს, აი ამ თვისებებით. პიროვნული თვისებები გვაქვს. სამყაროს მთავარი პიროვნების ხო თვისებები გვაქვს. ცხოველებისგან იმით განსხვავდება ადამიანი, რომ ღვთიური თვისებები აქვს. ხო და რაც ჩვენ გვტკივა, ეს არის პატარა აჩრდილივით იმ დიდი ტკივილისა, რაც ღმერთსაც ტკივა, ხო. ხო და ჩვენ რო ტირივართ და ჩვენ რო გული გვტკივა და ამ კადრებს უკვე ვეღარც უყურებ, ვერც გავურბივარ და ვეღარც უყურებ. აღარ შემიძლია, ია უკვე ცუდა თავად რა, მართლა გეუნები. დილასაც ვამბობდი ხანდახან ვიდეოს გადაღების თავი არა მაქვს, მაგრამ თავს ძალას ვატარო, ვიცი რომ ჩემი გოგოებიც, ჩემი ბიჭებიც, ჩემი მაყურებელიცაც ტკივა და ცუდათ არია და მინდა რომ ესენც გავამხნევ და ჩემი თავიც რაღაცნაირად გამოვიყვანო ამ მდგომარეობიდან. იმიტომ რომ რო დავჭიდე და სუვიტი რომ მაგითიც არაფერი არ გამოდის რა. ხო, მაგრამ აი გასამხნევებლად იცი რისი თქმა მინდა? ღმერთმა პირდაპირ მიმართა ებრაელიერს, მაგრამ ეს იყო მაშინ პატარა ნიმოში თელიკასობრიობის წინაშე მიმართვისა, რომ თქვენი შემხებიო ჩემი თვალის გუგის შემხებიო. ასე იგი, ადამიანის ყველაზე ზნობიერი ადგილია გახელი თვალში, რომ შენ თითი დაიდო. ანუ ვიღაცამ რო დაგადოს. შენ ხო შენ თონას ვერ დაიდებ და თან როგორ აფრთხილობ შენ თავზე და სხვა ხო ეგრე ვერ გაფრთხილდება. შენ ვერა გგძნობს. და პავლე მოციქული ამბობს, რომ საშინელებაა ცოცხალი ღმერთის ხელში ჩავარდნა. გეშინოდო თუ არა იმისიო, ვისაც ხორცის კლა შეუძლიაო, არამედ იმისი გეშინოდეს, ვისაც ხორცის და სულის მოკლა შეუძლიაო. ასე რომ რაც დღეს ხდება, ამაზე ყველა აგებს აბსოლუტურად ღმერთის წინაშე პასუხს. უბრალოდ ღმერთმა კაცობრიობას მისცა რაღაც დრო, ადამიანებმა დაინახო თავანთი დამოუკიდებელი ცხოვრებით, რა შეეძლოთ, მათ ის ხო განუდგა პირველი ჩვენი წინაპრები ადამი და ევა. ღმერთმა უთხრა რომ არ მოწყიტო ეს ნაყოფიო, დანარჩენი ყველაფერი მოგეციო, მაგრამ თვითონ არჩევანი გააკეთეს, რომ ღმერთი რასაც გვეუბნება, ის კი არ გვაინტერესებს, პირადად მე როგორც მიმაჩნია, სწორად ისე მოვიქცეო. ხო, ანუ დამოუკიდებლობა ერთშიეს. და ღმერთმა ეს ბიბლიაში დაახლოებით 6000 წელი არის მოხსენიებული, რომ დედა ადამიანს მისცა 6000 წელიწადი მართლმადიდებლობის პერიოდი. ესეც სიმბოლურია, როგორც 7 დღეში რო შექმნა ღმერთმა. ხო. და მე-7 დღე რო დასვენების დღე იყო, 6000 წლის შემდეგ იქნება დიდი მშვიდობის 1000 წლეული. 1000 წლეული. კი. ქრისტეს 1000 წლეული. სამაგარ დროში ვცხოვრობ. ხო. ასე რომ ეს იქნება კულმინაცია. დრომისა თორღან ღმერთი ამ ყველაფერს არ ხედავს და ერთ წამში შეუძლია ეს ყველაფერი გააცამტეროს, ბოროტიც, მავნებელიც, ქურდიც, მკვლელიც, ყველანი, მაგრამ საზოგადოებას აძლევს საშუალებას, რომ ფსალმუნებში წერია ჟანა, რომ კიდევ ცოტა და დაიხედავ და აღარ არის ბოროტიო. ფსალმუნების 37 თავში წერია. და ბოროტი ყვავილს არის შედარებული. ყვავილი რო გაიზრდება, ბოლოს გაიფურჩქნება, გადაჭლის აი ამ თავის ყვავილს და всё მოკვდება. იქ ამთავრებს თავის პროცესს, ხო, ყვავილი რო გაიშლება და ბოროტება ზუსტად ამ ფსალმონში მოხსენიებულ იმ ყვავილს გავს, ანუ უკვე გაიშალა. ამაზე მეტი რა გაუნდა აყვავდეს და გაუკვევნა დაჭკნეს. ხო, ეს უკვე კდომისკენ მოწავის. კი, იმას წარსულსა. კი, დრო არის მიცემული როგორც მცენარე, რომ გაიზრდება და გაიშლება ბოროტება. ყველაფერი ეგრეა. ზუსტად ასე არის აყვავებული უკვე. სადამდე? კი. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შობიარის ტკივილთან არის შედარებული. ქრისტემ შეადარა თავად უფალმა ეს ტკივილები
არც მშობიარი ქალს არ სიამოვნებს და არ მოსწონს, მაგრამ ბოლოს ძალიან დიდი სიხარული შეიძლება. ხო, ბოლოში ჩვენს დაპარაკობდით მე და შორენა, მოგიკითხავ, ჩემი ხელის მომკიდე, ხო იცით? ძირფასებო. მაგას ვლაპარაკებოდი და ზუსტად ამაზე ვლაპარაკობდით. ეხლა გიარასაც ამბობს, რომ მე რომ გიშგეყოლება შვილი უკვე ძალიან დიდი სიხარულია, ხო ეგრეა რა. კი, და ეს ტკივილი სიხარულად აუცილებლად შეიძლება, ჟანა, იმიტომ რომ მართლაც მართალია ღმერთი რწმენასთან არის დაკავშირებული, რომ უხილავთან აქვს საქმე. მაგრამ მთელი სამყარო ხილულია და მის შემოქმედებაზე მეტყველებს, რომ გონიერი სამყაროს შემოქმედი არსებობს და მან ესე არ დასტოვა ეს ყველაფერი. მიხდი? ხო, რა თქმა უნდა. ის არ მისცემს უფლებას დააზიანოს თავის შემოქმედება სრულად. მე იმიტომ არ ამჯერავს, რომ რაღაცა ისეთ იმაში გადაიზრდება, რომ ჩერტე რო დავუშვათ წაიშალოს ეს სამყარო და ქანატკუდეს. არ არსებობს, მეთი არ დაუშვებს და მაგისი არ შეგეშინდეთ ჩემო ძვირფასებო. რა მეთი ამას არ დაუშვებს, რომ კაცობრიობა მიწის პირისგან აიგაოს, აღიგაოს. რა ვიცი, აი გიამ ძალიან კარგად ილაპარაკა, ეს ყველაფერი მაცოცხლებს მე, მამხნევებს და მინდა რომ ეს ყველაფერი თქვენამდეც მომიდგა. სახარებაში წერია ჟანა, მე კი არ ვილაპარაკე. იმიტომ არის რომ გული გიხტუნავებს ადამიანს, რომ ეს არის წმინდა სულით დაწერილი თბილებო. არც ერთ წიგში ჩაწერის არ შეუძლია ამ ყველაფრის მოტანა. ეხლა მე რასაც განვიცდი რომ გინდა რომ იფრინო, იმიტომ რომ ეს ღვთის სულით არის დაწერილი და ესე იმიტომ მოქმედებს ადამიანის ძვლის ხერხემლის, ძვლის ტვინის გაყოფის ადგილებამდე ჩადისო და ეს მართალია და თირკმელებს იკვლევსო. ეს მართალია, ესეთი რაღაცები წერია ბიბლიაში. ბოროტი ჟანა ცდილობს მთავარი კანონების საპირისპიროთი მოქმედოს. ქრისტეს რო კითხეს, რომელია ყველაზე დიდი კანონებიო? პირველი არისო გიყვარდეს უფალი ღმერთი შენი მთელი გულითა, მთელი ძალითა და მთელი სულითა და მეორე მსგავსი კანონია, გიყვარდეს მოყვასი შენიო, როგორც საკუთარი თავი. მეორე კანონი. ეხლა პირიქითა ხდება, ღმერთიც ზულს და მოყვასიც და ადამიანიც. ანუ ბოროტი ცდილობს ღვთის საპირისპიროთ იმოქმედოს და აპირისპირებს. სინამდვილეში ვინ დააპირისპირა? ერთი და იგივე ერია ფაქტიურად რუსეთი და უკრაინა. ერთი და იგივე ძმებს ახოცინებს ერთმანეთს, ხო? ბოროტი. ასე რომ მარტო პუტინის ბრალი კი არ არის და რაღაც პატარა ჯგუფისა. ისინიც ვერ ხვდებიან, როგორი მარიონეტები არიან ბოროტის ხელში. მიხვდი? ხო. როგორი წამქეზებელია ის ფარულად. გახსოვს ევას? ევას პირდაპირ კი არ გამოეცხადა ეშმაკი. გველი სახით მივიდა და უთხრა რომ მართლა აგიგძალაო ღმერთმაო, ყველანაირი ხილის ნაყოფის ჭამაო? გაიგე ჟანა? ხო. ესე იგი განაარიცოდა რომ ყველა არა უგრძალა და მხოლოდ ერთი. მაგრამ როგორ ის ფარულად ყველა აგიგძალაო? არაფერი გეჭმევაო? არაო, არ ამიგძალაო. მარტო მითხრა რომ ეს არ შეჭამაო და რატო? იმიტომ რომ მოკდებიო რა დღესაც შეჭამო. არაო. იცის ღმერთმა რომ შეჭამო, თავად ღმერთივით გახდებითო კეთილისა და ბოროტის შემცნობლებიო. და მაშინ მოწვიდა უკვე. აი ზუსტად ესეც ესეა წაქეზებელი არის ბოროტი. პირდაპირ სცენაზე არა ჩანს, მიხვდი? და ეს ომი ზუსტად მისი წამოწებულია და ყველა ის ტრაგედია, რაც კაცობრიობის ისტორიაში არსებობს. თორე ადამიანი თავისით აი ჯანმრთელი ადამიანი აქამდე არასდროს არ მივა, რომ არა ეს ბოროტი იდეები. ნელ-ნელა წვეთი იწამლება ეს პიროვნება და უკვე აგონიაშია, რომ აღარ გააკეთოს, არ შეუძლია. კი, კი. ზუსტად ეს არის. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, ყოველ დღე უნდა ვიფიქროთ. აი ყოველ არ უნდა დავგავიწყდეს ღმერთის არსებობა ჩვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ყველა წავდგებით ღვთის წინაშე, ყველა პასუხს ვაკებთ ჩვენს აქციებზე და ყოველ დღე ვიფიქროთ იმაზე, რომ ღმერთი მაღლიდან იყურება და ჩვენი საქმეები განუკითხავი არ დარჩება არც ერთი ადამიანისა. და ეხლა ნახეთ რას უნდაბედოთ. ჩვენ გვაქვს ძალიან მაგარი რაღაცა სინდისი. შიგნიდან რაღაცა გვეუბნება, ხო გქონიათ რაღაცას რო აკეთებ, რომ
აი არა ესე არის სწორი, ესე კი არა შინაგანი კანონდები ბებელი არის თქოს ადამიანი. ხო, ეს ძალიან მაგარი რაღაცა. აი ეს არის სწორი. რასაც ის გეუბნება, ეს არის სიმართლე, ეს არის ნამდვილი და აი იმას უნდა მოусმინოთ. თუ გვინდა რომ ჩვენი გადაწყვეტილებები იყოს სწორი. ეხლა რა პუტინსაცა აქვს ისა, მაგრამ მაგას უკვე გაიუხეშა. უტყავს და უტყავს ამ თავის სინდისსა და აკეთებს იმ ბოროტებას და სიო მიაყენა კუთხეში და დაჩაგრა. ეგრე არ არის და ის უკვე აღარ ელაპარაკება. და ჩვენ პირიქით უნდა მოусმინოთ და ის გავაკეთოთ, რასაც ის გვეუბნება. შინაგანი მე, ეს არის ნამდვილი, ეს არის მართალი. ერთი ძიანა წმინდა წერილი სუსუ ბოლო სიტყვები ცირით იმთავრდება მთელი ეს ბიბლია. ჰე უფალო იესო მოდიო, ივანე მოციქულიანებს. ო, იმიტომ რომ ანუ მოუწოდებს, ჰე უფალო იესო მოდიო. აი მართლა ეს უნდა ვილოცოთ, რომ ღმერთი მალე მოვიდეს და ჩაერიო საენკაცობრიობის ტკივილები მოაშუშოს. მას აქვს ღმერთს ისეთი მალამო, რომ ყველა ჭრილობას მოაშუშებს ძალიან მალე. მალე დავივიწყებთ ამ ბოროტებას, მალე დავივიწყებთ ამ ტკივილს, ამ საშინელებას და ასე წერია, რომ არც აღარავინ აღარ გაიხსენებს, რომ მოსწმენსო ღმერთი ყველა სწრემს მათი თვალებიდან და აღარ იქნება აღარც გლოვა, აღარც გოდება, აღარც ტკივილიო გამოცხადების წიგში წერია. და ვინცი ხოცები ანგია რა, იმათი მეტი აქვთ დაკარგული და ვსიო? არა, ისინი ხო ღმერთთან არიან, კაცო, ისინი ელოდებიან აღდგომას, ანუ სხეულის კლავაც შექმნას ღვთისგან და ანუ ეშმა კი ვერანაირ არა, წაგებულომში ბრძოლობს ისინი. წაგებულომში ბრძოლობს. ვერაფერს ვერ მოგვაყენებ ჩვენ ისე ზიანს, გამოუსწორებელი სიკვდილიც არ არის გამოუსწორებელი ჩემთვის. არა, სიკვდილი არ არის დასასრული. სიცოცხლე გრძელდება და მარადია. სიკვდილიც კი არა ქვია, გარდა ცვალე, გარდა ცვალე. სხვა სამყაროში გადასვლა არის და არა. ასე რომ ეს არის წაგებული სიკვდილი. მაგან უკვე იცის და დრო რო ეწურება, ჩვენ ხო ვთქვით, რომ ეს 6000 წელი რაც არის მიცემული კაცობრიობის ისტორიაში, რაც მისცა, რომ აბა ვნახოთ ერთიო როგორ ეს რა ქვია, შეძლებთო ცხოვრებასო ღმერთმა მისცა ეს თავისუფლება ადამიანებს, თუმცა ისედაც ღმერთს მოსწონს თავისუფალი ადამიანი, მაგრამ გაუშვა თავისნებაზე და ვერ ავცხოვრებთ. და ეს იწურება და ამან იცის, ბოროტმა იცის ეს, რომ ეწურება და რაც უფრო ცოტა დრო რჩება, რა თქმა უნდა, უნდა რომ მეტი გაიყოლოს ახლა და მეტი მოკლას და თავისთან ერთად მეტი დაიღუპოს. ხო ეგრეა. მაგრამ დაძერწის როგორც მბღინავი ლომია, ხო გახსოვს ასე წერია. მაგრამ ისიც იცის მაგან, რომ ვсё რა, წაგებულია, იმიტომ რომ ესეც არ არის დასასრული. სიკვდილიც არ არის, მე ამაშინია სიკვდილისა. მიყვარხარ ჩემო ძვირფასებო, ძალიან მიყვარხარ. გამაგდი ძვირფასებო. მადლობა გია რომ გვამხნევებ ესე ძალიან, მაგრამ პირადად მეც ძალიან თავარი არის სული სიმშვიდე იქონიოთ, რა ვითარებაშიც არ უნდა ვიყოთ. თავარია სული იყოს მშვიდად. იმიტომ რომ გარეგანი ფაქტორები, გარედან მოსული პრობლემები ეს ყოველთვის იქნება. ნუ ამ წუთისოფელში და ჩვენი სული მშვიდად უნდა იყოს, რადგან ღმერთს უნდა მიაბარო ადამიანმა სული და როგორც წინასწარმეტყველები ამბობდნენ, ისე იყოს როგორც შენინებებ ღმერთო. ანუ ჩვენ უნდა დავემორჩილოთ გარემოებასაც ხანდახან, იმიტომ რომ ღმერთიც ელოდება და ჩვენც უნდა ვისწავლოთ ლოდინი, სწორი ლოდინი, რომ ჩვენ ვერაფერს ვერ შევცვლით, ვერც მიტინგებით, ვერც ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ხმა უნდა ამოვიღოთ, როდესაც დანაშაული ხდება და ყველაფერი გარკვეულ წილად მაგ მიტინგებსაც ააქშენა თავისებური აზრი, მაგრამ თავი სამყაროს შეცვლის ძალა მხოლოდ და მხოლოდ ღმერთის ხელშია. კი. იმიტომ რომ ბევრმა ისეთო მიტინგებმაც კი შეიძლება უფრო დიდი კატასტროფები მოიტანა, დიდი მსხვერპლი და დიდი უბედურება. გონიერება, როგორც ქრისტემ თქვა, იყავით ფრთხილნიო, როგორც გველნიო და უმანკონი, როგორც მტრედნიო. აი ესე უნდა გავიაროთ ეს ქრისტიანული ეპოქა. ვაკეთოთ სიკეთე, ხო? აი ამ ესე დაველოდოთ რა, ესე დაველოდოთ ახლა გუშინ. უზომოდ გამახარა მე ამ საჩუქრებით შემა მეგობარმა. აი ამას რა ჯობია, რომ ერთმანეთი გავახაროთ, გია.
რაჯობია, სიკეთე. ერთსაც სიყვარულში უნდა დაარწმუნო, რომ არ ახარ შენ მის ინტერიერო დამშვიდდეს. მიხდი? ის იმიტომ კონტროლს, რომ რაღაც საფრთხეს ელოდება შენგან. და მტერსაც მარტო მუშდებით კი არ უნდა ვაგზნობინოთ. ხან სიყვარულითაც უნდა აჯობო, როგორც ისო გააკეთა ეს. ეს თორე მტერს თუ მტრულად კიდე დახვდები, კიდე უფრო დიდი მტრობა არის. სიყვარული ყველაზე დიდი იარაღია. რა მაგთით ჩემო ძვირფასებო, გადაივის ყველაფერი, დაღმართ-საღმართი მოძდევსო და დაიწყება ისე მშვიდობიანი პერიოდი და იქნებ ბოლოც იყოს და იქნებ რა ვიცი მე, იქნებ იქნებ ბოლო არ ვიცი, ხო ზუსტად არ ვიცით ჩვენ ეს ყველაფერი რა მის იმედი თავშვათ მოგცეთ და გქონდეს ჩვენც არ ვიცით რა თქმა უნდა, მაგრამ ალბათობა არსებობს. ალბათობა არსებობს, იმიტომ რომ ძალიან არის რა გამძვინვარებული და გაბოროტებული ეს სამყარო და ნახოთ რა იქნება, დაველოდოთ და ვაკეთოთ სიკეთე. მიყვარხართ გულში, მიყვარხართ ყველა და გემშვიდობებით დროებით.